ერაყი ახალი საარჩევნო კანონმდებლობის განხილვას იწყებს. ერაყელი კანონმდებლები ცდილობენ გამოასწორონ ის საკანონმდებლო ხარვეზები, რომელიც გასული თვის არჩევნების შედეგად ცხადი გახდა. განსხვავებული შეხედულებები არაბისა და კურდიშის ფრაქციებს შორის მწვავე დისკუსიის საგანი გახდა. გაეროს სპეციალური წარმომადგენლის ადმელ კერტის თქმით, ამ საკითხების დაუყოვნებლივ გადაწყვეტა აუცილებელია. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლოა 16 იანვარს დანიშნული არჩევნები გადაიდოს. შეთავაზებების სამუშაო ვარიანტი პარლამენტში შესვლამდე პოლიტიკური პარტიების ლიდერებს განსახილველად უკვე წარედგინათ, თუმცა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ამერიკული მხარის განცხადებით, საარჩევნო კანონში ცვლილებების განხორციელების დაბრკოლებამ შესაძლოა კიდევ უფრო გაართულოს ერაყში არსებული ისედაც მყიფე უსაფრთხოების სისტემა.